საღამოშვიდობის მეგობრებო. მოგესალმებით. შვიდობა მოგცეთ ღმერთმა. Ну. Что происходит в России? Свергли Путина. Не свергли. Пришёл Пригожин, не пришёл. Моглет дитхамс тавсар შეგაწყენთ. Убралут. Цухел აწებული ეს ყველაფერი რაც რუსეთში ხდებოდა და რაც ამას გამოხმაურება მოყვა საქართველოში. ცოტა ხნით აი ამ თემაზე მინდა გესაუბროთ. ესე იგი მთელი დღე უყურებდი ახლა ამ მოვლენების განვითარებას და მახსენდებოდა ესა მელია და ყურძენი. ანუ მელას რაც ელანდებოდა ისე სიზმრებოდაო რა. და აი ყველაზე მეტი საცოდაობა რა არის, იცით? იმდენად დაბალი დონის, იმდენად უკაცრავად და გნიდა საზოგადოება გაგვაჩნია. აი ლიბერასტებით, მედასავლეთებით და ერთი უჯრედის განვითარებას რო არ გააჩნიათ, აი ვირეშმაკები. ვითომ ეშმაკობის თავი რო აქვს და სინამდვილეში ვირები რო არიან, ბოროტები. ესე იგი, იმდენად ამ ყველაფერთან ერთად იმ დონის გაუნათლებელი და სულელები არიან. უბრალოდ რა ხდება, რასთანაა საქმე, ეს არაინტერესებთ. ლამის იყო დღეს აი მთელი ეს სალიბერასტეთი. სალიბერასტეთი, ესე იგი, და ეს მედასავლეთები, ეს რუსაფობები, ვინც არიან ბალტიური სენჩე პროვილი ხალხი საქართველოში. ლამის იყო ევგენი პრიგოჟინის ფოტოები დადეს Facebook-ზე. ვაიმე, რუსეთში გადატრიალება ხდება, გულის ფეთქვა ჰქონდათ დაწყებული და აი ეს, რა ქვია, უკრაინული მხრის ინფორმაციები, რომ აი პუტინი გაიქცა რუსეთიდან, დატოვა მოსკოვი და არავინ არ იცის საით გაფრინდა, მისი თვითფრინავი რადარებიდან გააქრა. Ну, არ ვიცი, ესე იგი, ეს იყო რაღაცა პიკი ამ ყველაფრის და საქმე რაში არის, იცი კი, შეიძლება მართლა აი ესე გეზიზღებოდეს, ესე გძულდეს, მართლა გიხაროდეს ეს ყველაფერი, რომ შეიძლება პუტინი ჩამოაგდონ, შეიცვალოს, ატრიალება მოხდეს, რაცა მოხდეს, კი ბატონო, ეს გასაგებია, გინდოდეს, მაგრამ აი პირველი კითხვა პუტინს დაამხობენ, მაგრამ პუტინის ადგილას ვინ მოვა? აი ეს კითხვა ხო უნდა გაგიჩნდეს, რომ ამხელა უზარმაზარ სახელმწიფოს, ბირთულ სახელმწიფოს უპატრონოდ, უპრეზიდენტოდ არავინ არ დატოვებს. ვინც იქნება პუტინის შემცვლელი, ის როგორი იქნება? ეს კითხვა ხო უნდა გაგიჩნდეს? არა, ამათ ეს არ აინტერესებთ. ამათ ერთი აინტერესებს, თავია პუტინი არ იყოს. სინამდვილეში აი რაც ამათ იდიოტურ ტვინებში ხარშებოდა, რომ აი პრიგოჟინი მოვა და მთავარია პუტინი არ იქნება და ვაგნერები მოვლიან. აი სრული უმეცრება, სრული დებილიზმი, სრული იდიოტიზმი, ნულის დონის განათლება ადამიანებში. ევგენი პრიგოჟინი არის რუსი ნაციონალისტი, სრულად რუსი ნაციონალისტი, ადამიანი, რომელიც არის მომხრე იმის, რომ რუსეთში აღდგეს სიკვდილით დასჯა, შემოვიდეს მასიური დახვრეტები, ეს ღიათა გაცხადებული, და არათუ რუსეთის ტერიტორიაზე, რუსეთის საზღვრებს მიღმაც, კი? ჩემოკარგებო, ეს რუსოფობიული ჯგუფები იქნას იარაღით განადგურებული. და ეს დებილი ხალხი, მე არ მაქვს საუბარი ვიღაც ბლოგერებზე, აგერ ესა მანგოიამო, ხო მანგოია დიდი რუსეთმცოდნეა, კი მანგოია დაწერდა შენ შემოგე. აი მანგოიასნაირი ბლოგერები კი არა. აი ეს უზარმაზარი ტელევიზიები რო არის, ტელეკომპანია პირველი, მთავარი ფორმულა. თავიანთი
analiticosebit, ჭალებში ექსპერტებით, გენერლებით. Moglet, tu sadme iqo nagavi mohikuli, mohikes da ai bedniereebisgan tvalebi khonda tantebuli ro Wagnerebi median Moskovshi. Segi amaze chotakhani visaubreb, chotakhanshi visaubreb, rats ik mohda, magram me minda erti ragatsa vtkva Dilas, me davtsere erti eseti istoriuli fakti iqo, rom sarto arekheboda Rusets, ekheboda Temurlengs. Temurlengis lashkrobis dros, nu, daprobili kveqnebidan, sardlebidan, jari qavda da arendoboda am khalks es ra. Baghdatis aghebis shemdeg ert-erti daprobili kveqnis metauri idilit sakhelat tsaiqvana khalifebis abanush, ro ebanavat. Da ai am banaubis periodchi utsep shemovardnen vigatsa shetkmulebi Temurlengs gadaafares tavze badi da sheuntes tsetskhli am dros idili tsamoxta tavis shubs tsavlo kheli da miwarda da am shetkmulebs utkhra brqalebshi shetkmulebs ra tsotskhlat mokharshva ginda tken khuar gagijdito jer chaazaglet es nabijvari da mere mokharshet ma utsep mokhta sastauli ragats Idils gadaafares bade Temurlengia moiqvanes imidan da moxarshes shignit tsotskhlat. Amas kvia ertgulebis testi. Ai eset provokatsiebsats aqoba. Amito me es davtseri amdilaze ikdan gaumdinare ro vitsi ubralot metnaglebat rusuli martvis sistema tviton rusuli politikis sivrceebi ek sazogadoeba da კარგად ვიცი თვითონ პრიგოჟინის პერსონაც ვინ არის და კარგად ვიცი რა სისტემას მოქმედებს და მე უბრალოდ ვიპროგნოზე ის რომ ეს ყველაფერი ემსახურებოდა არანაირ გადატრიალებას უბრალოდ რუსეთში მოქმედი მოღალატეების გამოვლენას არსებული რეჟიმის წინააღმდეგ ამიტომ ასეც მოხდა ეხლა ჯერ დააკვირდით ამ ამბოხს როგორ დასრულდა. Ვაგნერელებს არავინ არ ეხება, პრიგოჟინის მემართ ყველანაირი აღძრული საქმე შეწყდა და ყველაფერი დაშოშმინდა, დალაგდა თავის ადგილას და ასე შემდეგ. Ეხლა რატო ეს რო დადგმული იყო და ეს რო ნაზრები იყო და ეს არ იყო ერთი და ორი და სამი ხელის ნაფიქრელი და იყო მაღალ დონეზე ნაფიქრელი, ჯერ იქედან უნდა იფიქროს ადამიანმა, რომ თვითონ პრიგოჟინის პერსონა ვინ არის? Ეს არის ადამიანი, რომელსაც 12 წელი აქვს ციხეში გატანებული მძიმე დანაშაულისთვის. Მიუხედავად ამისა, ამ მძიმე ბიოგრაფიის და წარსულის ადამიანი არის პრეზიდენტის ერთ-ერთი უახლოესი დაახლოებული პიროვნება, ფლობს უზარმაზარ არმიას, დაახლოებით 50,000-იან არმიას, რომელი არმიაც ზოგადად რუსული კონსტიტუციითაც არ შეიძლება არსებობდეს. Არ იძლევა რუსეთის კონსტიტუცია იმის საშუალებას, რომ რუსეთში მოქმედებდეს კერძო სამხედრო კომპანიები. Მაგრამ ამ ადამიანს ჩევეკა ვაგნერი, რომელიც სპეცოპერაციებს ატარებდა, იმხელა კი არ აღავთ. Თავის 50,000 არის ასული. Მაგრამ აი ეს ღია კონსტიტუციის დარღვევა, ღია დარღვევა, მაგრამ ამას არავინ არაფერს არ ეუბნება. Ამას პლუს ამ ადამიანს მიცემული ქონდა უფლება დღესდღეობით რუსეთში მოქმედი კანონის მიუხედავად, რომელი კანონიც ითვალისწინებს არმიის კრიტიკასთან დაკავშირებით სასჯელს. ეს აკრიტიკებდა კი არა შოიგუს, გერასიმოვს, ანუ რუსეთის გენერალური შტაბის უფროს, რუსეთის თავდაცვის მინისტრებს და ამათ ყველას, ლამის დედას აგინებდა ფაქტებით. Ლამის დედას აგინებდა პირდაპირ და ეუბნებოდა, რომ თქვენ ხართ მოღალატეები, თავის დროზე ტყვიაწამალი არ მომაწოდეთ, თქვენ ეს გინდათ, თქვენ ის გინდათ. Არათუ ვინმე პასუხს თხოვდა და კანონი კი არ თხოვდა პასუხს, ბიჭო, ამ ადამიანს ელემენტარულად ბუს ვერავინ ვერ უფრენდა. ეხლა დააკვირდით მიმდინარე მოვლენებს, როდესაც ჯერ ერთი რომელ გადატრიალებაზე არის საუბარი, მიდიან
ხალხი ტაშფანდურით ხდება, თვითონ შეიარაღებული ძალები, შეიარაღებული ძალების штаბში შედიან. დილას პირველი რაც გააკეთა პრიგოჟინმა შეიარა იმაში როსტოვის სამხედრო ოლქში, თავარ штаბში, რომელიც არის ძირითადი კვანძი როგორც უზრუნველყოფა მომარაგების უკრაინაში მიმდინარე ოპერაციების, ასევე კავშირგაბმულობის, ასევე მართვის და იქ დაჯდა გემრიელად, აი ქაურ გენერლებთან ერთად. Ai ჯაბაასი ქონდა, ამ დროს უკვე გამოცხადებული იყო, რომ თურმე თუ სადმე გამოჩდებოდა პრიგოჟინი შეიარაღებულ ძალებს უნდა შეეჩერებია ყველანაირად რა, ეს ბრძანება გაცემული იყო, საქმე აღძრული იყო და ასე შემდეგ. ეს კიდე იქ წამომჯდა რა გემრიელად, ფეხფეხზე გადადებული და ამ ფეხფეხზე გადადებულობიდან გამომდინარე პირდაპირ ელაპარაკებოდა თუ რა ხდებოდა ფრონტზე, რა შეცდომები დაუშვა რუსეთის გენერალურმა შტაბმა. ამაზე არავინ არ საუბრობს, ამას ვერავინ ამჩნევდა ეს ჩვენი ლიბერასტები. კაც ნერვი არ უტოკდება, კაი გამოძინებულიც აქ, მე ამბოხეები ასე არ იქცევიან საერთოდ. ამას პლუს ეხლა მიამატეთ ასე ცნობილი გამოთქმა, ვოლტერის გამოთქმა არის ასეთი: განსაზღვრეო შენო ვისიო, გაიგეო შენო ვისი კრიტიკა გეგრძალებაო და მიხვდები ვინ არის შენი მმართველი. ბიჭო, კაცი დღედაღამე დედასაგინებდა, ესე იგი შოიგუს, გერასიმოს, ამ გენერალიტეტს და მთავარ სარდალზე პუტინზე ერთი სიტყვა არ ქონდა კაც ნათქვამი ცუდი პირიქით. ბატონი პრეზიდენტი შეყვანილია შეცდომაში და ასე და ის. ასე მე ამბოხეები არ იქცევი. მე ამბოხეები ასე არ იქცევი. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ ვაგნერელებს თვითონ და რუსეთის თავდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელობას ჰქონდა დაპირისპირება, ჩვენ ახლა ვინც ამ თემით ვიყავით დაინტერესებული და ვაქცევდით ყურადღებას, ეს გუშინდა დღეს კი არ გამჩნდა რა. ეს გაჩნდა 2014-15 წლიდან სირიაში, როდესაც თავიდან ვაგნერი დაიწყო შექმნა და მაშინ ბრიგადის დონეზე იყო დაახლოებით 1000-2000 კაცი ყავდათ სპეცდანიშნულების რაზმები, რომლებსაც აგზავნიდნენ თავიანთი ინტერესების დასაცავად სირიაში. მაშინ სირიაში მოხდა ესეთი მომენტი, როდესაც ვაგნერელები გაწირეს რუსეთის გენერალურმა შტაბმა. ეს იყო დინარე ევფრატის ნაპირებთან, ამერიკელებს აუნთეს წვანეშუქი, მიუხედავად იმისა, რომ ამერიკელებმა დარეკეს და გააფრთხილეს რუსული სარდლობა, რომ მაგ თქვენი ხალხი ხომ არ არის, ამათ მოუთხრეს, რომ ჩვენი ხალხი იქ არ არიან და ვაგნერელების დაახლოებით 300 კაციანი ჯგუფი დააბომბიეს ამერიკელებს. და ეს დაქირავებული პრიგოჟინის ხალხი მაშინ ამოწყვიტეს. ეხლა ვისაც, ვისგანაც გამიგია თვითონ პრიგოჟინი, კიდე ისეთი ტიპი არის, რომ თავისიანის დაცვა ძალიან კარგად იცის, თავის ფასის კარგად იცის და არაა მიმტოვებელი. აი ეს ბოღმა პრიგოჟინს და შოიგუს შორის ჯერ კიდე მაშინ იყო ჩადებული და ვაგნერი ეს ის ძალა არ არის, რომელიც უკრაინაში შეიქმნა და რაღაცა. ვაგნერი იბრძოდა სუდანში, ვაგნერი იბრძოდა ლივიაში, ვაგნერი იბრძვის უკრაინაში, ატარებდა ვაგნერის სპეცოპერაციებს სომალიში პირატების წინააღმდეგ და ესე შემდეგ. ეს იყო არაფორმალური ძალა, ძალიან საშიში ძალა, რომელიც საშიში ძალაც გახდა საჭირო და უკრაინაში ერთ-ერთ წამყვან საქმეებს. ანუ ახლა აქ რაში იყო საქმე, ხო? აქ იყო მარტივად. ეხლა თანდათან უფრო გამოჩდება, ერთ-ორ დღეში უფრო ყველაფერი გამოჩდება. ერთი ამხელა ამბოხი თუ დაიდგა, შეგაიგაცო, ამხელა ამბოხს ერთი დამნაშავე არ აყავს, ვიზეც სახელმწიფო ძებნა უნდა გამოაცხადოს. აი ეს დადგმული რო არის სიმაჩვენებელი, არავის არ სჯია, არავის არ ეხებია, ყველაფერი რჩება ისე როგორც უნდა იყოს. აი ახლა რა დაიწყება თავდაცვის სამინისტროში? დიდი ალბათობით, ძალიან დიდი ალბათობით, არ ვიცი ახლა რამდენად, ყოველ შემთხვევაში ის, რომ რუსეთის თავდაცვის სამინისტროში აღმოჩნდა სერიოზული დარღვევები უკრაინის ომმა, ეს ყველაფერი კარგად გამოავლინა,
კარგად გამოავლინა ეს ყველაფერი. აღმოჩნდა უამრავი მოტეხილი ფული. ჯავშანჟილატების პრობლემაში დაწყებული, ტყვიაძამნით, შეიარაღებით, ტანკებით, ყველაფრით, ყველაფრით, აი ომმა საერთოდ ეს გამოავლინა ყველაფერი. თვითონ შოიგუს მიმართებაში ძალიან სერიოზულად და მისი გენერალიტეტის ირგვლივ ძალიან სერიოზული კითხვები არის გაჩენილი. ომის მიმდინარე პროცესში ვერავინ ვერ შეეხება თავდაცვის მინისტრს და გენერალურ შტაბს, რომ მოხსნან. მაშინ თუ მოხსნიან, ისინი უნდა დახვრიტონ. În orice caz, este Stalinist rusase. Imitoro. Tu șen თავდაცვის ministra, generalul ștabis upros. Xni, ce e aghiare, pro seriozul dar goebia, da, ismare, tavisi martveloobi, da, complecte, da, prin tradgecție. Am tot, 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 Absoluturat, tavidan bolonde, martvadi kaosi iqo, khelonurat chekneli, inspirirebuli da aramarto generalur shtabshi da tadots saministroshi mimdinari ambebistvis, aseve kveqanashi, ai khla ramodenime akhlobes velaparake rusetshi da utkhres eseti ragatsa ro ushrobis federaluri samsakhurebi maksimalurat adevnebnen tvalqurs Socialul contacteze განსაკუთრებით telegramul de SSM, vis condat, vinico gaharebuli, aici e un liberal de bisaricus. Midi, da, am heput inii, heli supleba SSM, absolut, urat, cu adas mimar, taris, dați rebuli, siscul sa martli sa kmenta, aici e tia, da, mine, biarian, atia ta sobit. Rogorts, sazuga duebis, abalpenași, asebe magalpenași. Ai ახლა ერთი რაც იყო გასაგები იყო თემურლენგის ადგილს ვინ იკავებდა. Მაგრამ იქ ვინ უნდა მოხარშულიყო? Ჯერ არ იყო გარკვეული. Ай ახლა ძალიან ბევრი რაღაცა გაირკვა. Ვინ როგორი მოქმედა ისიც გაირკვა. Ამიტომ აი ესეთი სცენარები ასე იდგმება. Მერე და მეორე. Აი ზოგ იქ ბევრი ამბობდა რომ ისო დასავლეთმა აი როგორი ძლიერია დასავლური სპეცსამსახურებიო, აი სრული უმეცრება, სრული იდიოტიზმი, სრული ოროსნობა ყველაფერში რა. Აი რუსეთშიო შიდა განხეთქილებაო როგორ მოაწყო. Ეს რო დასავლეთის სპეცსამსახურების და უკრაინის მოწყობილი ყოფილიყო, მე პირველ რიგში ამას დავაკვირდი, იმიტომ რომ როდესაც ამხელა ძალა ზურგში იწყებს მოქმედებას როდესაც ესეთი პრობლემები იქმნება ამ დროს ფრონტის ხაზზე საქართველოს ძალიან დიდი მასშტაბით უცებ წააგავდა აფხაზეთის ომს. Როდესაც წინა ხაზზე ჩვენი ბიჭები იბრძოდნენ ზურგს უკან კიდე ჩვენები ქართველები ერთმანეთს ჭამდნენ და არეულობა იყო. ეხლა დააკვირდით ამ მეორე მომენტს. Ამით წესით და რიგით უნდა ესარგებლათ უკრაინელებს და უნდა მიეტანათ იერიში რუსულ პოზიციებზე. Ეს მათთვისაც ისეთი მოულოდნელი და ისეთი გაურკვეველი რაღაცა იყო. Იჯდნენ უბრალოდ და მდივანზე წერდნენ იმას, რა ქვია, გეგმებს, რომ რა შეიძლება მომხდარიყო. Ეს რო ყოფილიყო დასავლეთის სპეცსამსახურების დადგმული და უკრაინის გააზრებული სინქრონში უკრაინის ფრონტზე, როგორც კი ეს დაიწყებოდა, ავტომატურად მითუმეტეს რო კითხო უკრაინელებს ეხლა კონტრშეტევის პერიოდი მიმდინარეობს და სინქრონში აუცილებლად მოყვებოდა შეტევა. Არ მოხდა არც ეს. კიდევ ერთი ნიშანი იმის, რომ ეს იყო რუსული შიდა კუხნის სამზარეულო. Არის იქ კიდე ძალიან ბევრი ფაქტორები არის, მაგალითად იმისთვის, რომ აი უმარტივესი მაჩვენებელი თუ ეს მართლა სერიოზულად მომხდარი რამე იყო, რატო არ იქნა ინტერნეტი გათიშული? Რატო არ იქნა ინტერნეტი გათიშული, რომელიც პირველ რიგში უნდა გაკეთდეს დღევანდელ პერიოდში? Რომ ადგილიდან არ მომხდარიყო ინფორმაციის გატანა გაცვლა. არა თუ გათიშული იქნა. Ირიქით კულტივირებული იქნა, იმიტომ რომ ინტერნეტში თავისი სახე ბევრმა ძალიან კარგად აჩვენა. Ну, ამას რომ იყვები ახლა ძალიან ბევრი დეტალებით, ხო? Საერთო ჯამში მიხვდები იმას, რომ
tu răgază gesmii, am să gătesc unde găsire, tu răstani îi coșac, îi coșeule vreți spectacle, îi co gămoc înebuli, cu elaze sandu adamiani, cu ela peri dam thaurda, creba darcea, chiarule, e ha zâlian mal, dați creba meoregan copilă băt, ai meoregan copilă băt și ramocte băt, eschi de meiaruit, megera zâlian bermara înarit. Ți ră, e ți răgază ciur să trun halus. Tweeton, romlebi, tarian, caidulebi, asta, tasauletis, grand ebze, imgenze, racuia, asta, papinanse bebze, da, imgenze, ho, ase gonia, trom soplioși, aer se bubi, nadamiane, romlebi, stuisat, puli, ara prioritate. Certi prigojins, vihacis puli, rasi, girdebota, didi, didi, maximum, șeleba. Pregojini sunt aer adamian, sconoda, psihotipi, vinciți sunt adamian, stididici, eleva masconoda, iradi ambiție, bi, iruel obista, prezident obista, se șemti. Scap se are pilier gamulenia, adamian. Rotui ton unda, avat, prezident obada, se șemti. Amito, tavi dame nateli, poro, tavi si, mokven de vitez, pala peria, ați armuat gatriale, viesi arteva ce mungar. Rați pălaze sa interesul aris. Nu, cartul politicului spectri. Cartul politicului spectri, romelis politicului spectri. Srulat, srulat. Absolut prezidentii dați rebuli. Opoziția, helisupleba. Cuela, ați hadebda, au lendat, au is. Gaunat leblobas, idiotii, sa anadolizis gada sa scoate troicne. Sazgrebi ce au cătot, sastrapot sazgrebi, sazgrebi vin mi-ar ce mă guvide, sa achide. Telies, telies liberastul, șovali rog, miro, dar eu am colapsat. Tan sazgrebi ce au cătot, tan cartulebiu, sastrapot evacuația au cătot rusetit. E ha gada uite istoriul racurs. Rusetiar este scuecana, ce mă cargebu, romel cuecana și titlul scuecana, momhtara. Momhtara, omebi. Moctara, gadat reale, baby. Moctara, revoluție, baby. Moctara, experimente, baby. Ce-a tare, baby. Putin, m-ați misi, gamusul și piruele. Putin, e tot hoca, e beșnici, e dat scenarist în tower, autor, se doar gauci de voda, e strat. Azi, sau bar. Irueli rați gaihsena, irueli rați gaihsena, e si o irueli soplio om. Rodesat, germanul ma, spetsam sa hurebma, vershedzele, sprontis haze, rusuli armii, sta marcheba, armua dinda, talian, dit, nu heda, otimisar, odidi progresi conda, ta omul sa odidi spronze, monahes, cu anași, Adam Trialeblevi, e si o Lenini, Stalini, Trotski, da se șemde, gromlebit stilovne, cum se gata treale, pasman, argamu diodat, da, piruelim, soplio omis dros, mohta gata treale, ba. Piruelim, soplio omis droindelma, gata treale, ba. Telim, soplio istoria și cuala, bolșevic ebis, moslam sa cartoluș. Da. Ar, s-ar acuia, bolșevic ebic ide, ho, armodiodni, revoluționere, bie, Wagner ebic ide, armodiodni, nu se erti. Modiodni, omit, sisclit, prontit, mere, mere, pisio, jahis, dahurit, estan, telian, bebi, da, se șemdec, da, arabis ar conda, iseti, tbili, dat, kbili, saubrebi. Robert Wagner ebic. Avicot, meure, șemtueva. Rodesat, egrec odebuli GKČP-s periodi. GKČP-s periodi. Ehla, uprostaubas, uprohus, mi-e bauši uvikavi, rodesat, hdeboda. Rodesat, sapčuta kavširi, kakides, da, dašales, kasavluri specam sahurebis, agenturam, Gorbačovma, da, Ševardnadzem, da, Aramartomat, Sanhedroidma, ai, cades, sakutari, zalauplebis, helši, ageba. GKČP-s periodi. Mașini. Halk mai tamașa, didi rol.
ტანკებს დაუწვენ ქუჩაში პირდაპირ. Და სხვანაირად ვითარდებოდა რუსეთში გადატრიალება. Არანაირად არ წააგავდა ვაგნერის გადატრიალებას. Გაიხსენეთ მესამე პერიოდი. Ეს როდესაც რუსეთში მოხდა თეთრი სახლის შტურმი. 1993 წლის სექტემბრის თვე იყო სხვათაშორის სოხუმზე და რუსეთის თეთრ სახლზე ერთდროულად მოხდა შტურმის მიტანი. Იქაც სისხლის ყურა, იქაც უბედურება, იქაც მთელი ამბები. Გაიხსენეთ კიდევ ერთი ორი სამხედრო პირის მცდელობა. Ეს იყო როდესაც ელცინის პერიოდში არსებობდა ესეთი გენერალი როხლინგი გვარად, რომელიც ხედავდა როგორ ინქცეოდა რუსეთი, ინგრეოდა, და ის არც მალავდა ამ შეთქმულებას, აპირებდა გადატრიალების მოწყობას რუსეთში და როხლინგი მისივე სახლში ნახეს მოკლული. Კარგად გაიხსენეთ გენერალი ლებედი, რომელიც პრეზიდენტობას აპირებდა. რა გაუკეთეს? Როგორ ჩამოაგდეს, აერში გაგლიჯეს საერთოდ. Ამიტომ ასე თავზე ხელგადასმულ პრიგოჟინს გადატრიალების უფლებას. Იარა, როგორც კი დაიძრებოდა კოლონა, ის მისი მკვლელი გვერდზე ეყოლებოდა. პრიგოჟინი მარტო კი არ იყო, 3-4 სპეცსამსახურის ისეთი თანამშრომელი იდგა იქ, რომ ერთი ფეხის ზედმეტი ფეხის გადადგმაზე მართლა რო თავში ავარნოდა და კბილებში გადაჭრიდნენ თავს. სულელებო თქვენ. ასე რომ ისტორიული რაკურსი არ შეიძლება, უბრალოდ ასე ვიღაცა სულელ მხოლოდ საქართველოში შეიძლება ფორმულამ, ლიბერალისტებმა, აი ამ ტელევიზიებმა დაიჯერონ, რომ ყველაფერი და დააჯერონ მის მრევლს, რომელიც ძალიან ღრმად არის, სხვათაშორის, აი სიბნელის უმაღლესი დონეა, გაუნათლებლობის, სიბნელის და რა ვიცი რა, მხოლოდ და მხოლოდ ერთადერთი უტრაკო ზიზღის და სიძულვილის და ხვალ შენ ქვეყანას რა ელოდება, ის რომ არავის არ აინტერესებს. ელემენტარულად გეკაჩეპე რომ მოხდა თბილისში პირველი ჩამოფრინდნენ გენერლები და ზვიად გამსახურდიას პირველი რაც მოთხოვეს, ეს იყო ქართული შეიარაღებული ძალების დაშლა. სადაც ზვიად გამსახურდია მუთხრა, რომ დიპლომატია და ჭკუა გამოიჩინა. მე ჯერ ჯარი კი არ ამყავს შექმნილი. ეს არის შინაგანი ჯარი, ანუ საპოლიციო უფლებებით აღჭურვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს შეიარაღებული ფორმირება, რომელიც მე ენაზე წამოიგეს სხვათაშორის და ზვიად გამსახურდია დაადანაშაურეს აი ამ მოღალატე ნაბოზვარმა ნაზირალმა ხალხმა, რომ თურმე ზვიად გამსახურდიას ქართული შეიარაღებული ძალების დაშლა უნდოდა და აქედან ერთ-ერთი მიზეზად დაიდეს გადატრიალებაში. კია ეტყობა გვიან შემომიერთდი, ამ მასკარადის მთავარი მიზეზი იყო რუსეთში გამოვლენილიყო მაქსიმალურად ის ჩაფარული აგენტურული ქსელი, რომელი აგენტურული ქსელიც გადატრიალების შემთხვევაში მხარს დაუჭერდა ამბოხს, როგორც მაღალ ეშელონებში, ისე დაბალ ეშელონებში. ამიტომ ეს რენტგენი იყო, ეხლა ეს ღიად მოხდა, რა იქნება აწი, ამას შევხედავთ კიდე გამოჩნდა. და მე ეხლა წარმოიდგინეთ, რომ უკვირდები, რომ აი ამ დებილ ხალხს იმის ტვინიც რო არა აქვთ, იქ ვინ მოვა? ოღონ რუსეთი დაიშალოს. მერე დაიშალა რუსეთი. Და გაბრწყინდება ამით საქართველო? რუსეთი თუ დაიშლება, ყველაზე რეალისტური სცენარი არის მუსულმანური ჩრდილოკავკასიის გაერთიანება, დიდი ჩრდილოკავკასიური ვაილატის შექმნა, ხელს გადახოვენ თურქებს, ერთმორწმუნე ხალხს, იქეთ აზერბაიჯანლებს და საქართველოს გაგლიჯავენ ჰაერში, როგორც გასაგლეჯია. მით უმეტეს ზევეთ იქ ყავთ ბაშკირები, ტატარსტანი და ასე შემდეგ. რა ელოდება საქართველოს? მაგე არავის არ აინტერესებს. მთავარია რუსეთი ხო დაიშლება. პუტინი, მთავარია პუტინი არ იყოს, ეს ბოროტი პუტინი არ იყოს მთავარია და მერე ყველაფერი კარგად იქნება. ლამის პრიგოჟინის პლაკატებით რო დარგოდნენ. მე აგიხსენით, პრიგოჟინი არის ის ადამიანი, რომელი ადამიანიც რუსეთის მთავრობაში რომ მოვიდეს,
საქართველოში რომ გამორბიან და მაქრო კივიან და ეს ტელევიზიები როა თქვენ მართლა პუტინი ხო არ გონიათ ეს დედის გინებას და იმას რომ რა ქვია გვარამია და გაბუნია რომ იმაშვება რა ქვია დედას რო აგინებენ ტელევიზიიდან არაფერს არ ეუბნები საქართველოს ასეც გადახნავს და ისეც გადახნავს და ნუ რა ვიცი ნუ გონია რომ რუსეთში მომხდარი რევოლუციური ცვლილებები საქართველოს რაიმე სიკეთეს მოიტანს იგივე ნავალნი რო გამხდარიყო აი ყველაზე დიდი რუსი ლიბერალი რო გამხდარიყო რუსეთის მართველი 2008 წლის ომის დროს ღიათ ამბობდა ნავალნი ნე გრუზინი ა გრიზუნი ჩვენზე ქართველებს ბოლომდე ლანძღავდა და ათახსირებდა მაშინდელი მედვედევის ხელისუფლებას მედვედევის ხელისუფლებას ლანძღავდა და ათახსირებდა იმაში რომ რას ქვია არ შევიდა და რას ქვია თბილისი არ აიღო ეს ამათი საყვარელი ლიბერალი ნავალნი დღეს რომ მოთქვა მენდატირი აფხაზეთი და სამაჩაბლო ჯერაღიერება და მერე შეერთება აბა კარგად გაიხსენეთ ერთი როდესაც მედვედევი რომელიც ლიბერალი იყო და სააკაშვილიც რო ამბობდა რომ ახალგაზრდა კაცია და თანამედროვეობის და ლიბერალია და ესე მოხდება არ გახსოვთ ვის დროს მოხდა ომი ვინ მოაწერა საქართველოს ტერიტორიების მიტაცებას თუნდაც ღრმა წარსულში გადადით, არც ისე ღრმა წარსულში, აი დეკაბრისტების პერიოდი რო იყო, ეს ლიბერალები იყო, მაშინდელი დეკაბრისტები სხვათა შორის. რა გეგმა ჰქონდათ იმათ საქართველოს მემართებაში? საქართველოში ქვაქვაზე არ უნდა დარჩენილიო. იძახეთ ახლა. ისე რუსი ლიბერალები და ეს რა ქვია? ილია ერთი ლიბერალები იყვნენ და ასე იყო და ისე არის მას არც ახლა მას და არც მომავალში არ იქნება ეს ამ ინტერნაციონალურ ნაგავს რომელიც თბილისში მთელი მსოფლიოდან არის მოსაქმებული და ყრია აი ამათ გონიათ და ამათ უნდა დააჯერონ რომ პრობლემა საქართველოს და რუსეთის ურთიერთობებში ეს არის პუტინი და პუტინის პიროვნება თუ არა დანარჩენი ყველაფერი კარგათაა ე პუტინი როგორც კი მოცილდება მერე იქნება ყველაფერი კარგად აი ეს გაუნათლებლობის შედეგია ვინც არ უნდა მოვიდეს იქ ვინც არ უნდა მოვიდეს იქ ხელისუფლებაში ამ ეტაპზე ამ პოლიტიკით ამ მიდგომებით რომელიც გაწერილი არის დაახლოებით 20-25 წლის მანძილზე საქართველოსთან მიმართებაში გეგმა რომელი გეგმაც თავის დროზე აქ გაწერილი პრიმაკოვს ევგენი პრიმაკოვს და რომელიც არის გერასიმოვის დოქტრინაში მოსული სამხედრო დოქტრინაში ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებში ბუფერული ზონების შექმნა არ განიხილება ამ გეგმაში საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და ნებისმიერი ხელისუფალი და ხელმძღვანელი გაწერილი სამხედრო და დიპლომატიური გეგმით აწარმოებს საგარეო პოლიტიკას ამიტომ ესეთი გეოპოლიტიკური ცვლილებები ასე მარტივად არ დგება. მოეშვით ამ ყველაფერს და ჩამოდით ზევიდან, კოსმოსიდან და დადით მიწაზე. აფხაზეთში ცალკე პანიკა იყო, იგენი ხო კიდე ჩვენზე მაგრები არიან. და იქ რუსეთთან გააძლიერეს საზღვარი და აქეთ იმასთან, რა ქვია, დარჩენ საქართველოსთან. რო ორი მხრიდან ვინმე არ დასხმოდა თავს. ნუ რა გითხრათ? აი ამ რეალობაში ვცხოვრობ და ყველაზე დიდი პრობლემა ჩვენი არის და ჩვენი საზოგადოების ეს არის გაუნათლებლობა და მით უმეტეს ეროვნული განათლების არ ქონა. ვერ გავიგე რასთან დაკავშირებით გაინტერესებს ანუ ჩემი აზრი გაინტერესებდათ ნუ ჩემი აზრი ეს იყო და მე არ მიყვარს საერთოდ ესე ჰაი ჰარალეზე საუბარი რომ ეს ასე იქნება ეს ისე იქნება მით უმეტეს როდესაც პროცესების დინამიკა მიმდინარეობს რა იქნება და როგორ იქნება ძალიან ძნელად საპროგნოზო არის როდესაც იარაღი ჟღარუნობს იქ სათავიდან იკვეთებოდა სულ სამი ვარიანტი ხო აი თეორიის დონეზე. პირველი და ეს იყო რომ მართლა ჩევეკა ვაგნერი და პრიგოჟინი ღალატში გადავიდა საკუთარი ქვეყნის და ერის
მეორე ეს იყო რომ ეს იყო დადგმული სპექტაკლი რომელი დადგმული სპექტაკლიც ემსახურებოდა ქვეყანაში არსებული აგენტურული ქსელის და აგენტების გამოვლენას რომელიც 98% ასე არის და თადოც სამინისტროში ცვლილებები შეტანას და მესამე ვარიანტი რომ რუსეთში დაიწყო სამოქალაქო ომი უკმაყოფილების გამო არც ერთი რეალობა ახსნილი ქართულ რეალობაში არ იყო რეალურად იყო ეს მეორე მაგრამ დაიწყო თუ არა ეგ ყველაფერი მაშინაც ახლა არ მინდა თავის ქებაში გამომივიდეს მაგრამ მაშინაც თუ ორ დღეში ყველაფერი გამოჩდება ორ დღეში გამოჩდება ყველაფერი თქვა აჰა მე ორი დღე მეორე დღე დაჭირდა ზუსტად და გამოჩდა ყველაფერი რა რა არის რეზოვი ქელათ გამოდის რომ ჩვენ უსაშველობა გქონია ჩვენ უსაშველობა ჩემო რეზო გამომდინარე იქედან გაგვაჩნია რომ ჩვენი უსაშველობა ეგ კი არა ჩვენი უსაშველობა არის რომ ჩვენ ქვეყანაში არსებობს პოლიტიკური ელიტა რომელი პოლიტიკური ელიტაც არის საქართველოს პატრიოტული სულისკვეთებით გაზრდილი აღზრდილი თუ არიციან მინიმუმ სურვილი მაინც ქონდეთ რომ საქართველოს ნორმალური მართვა შეძლონ და ესაა ჩვენი მთავარი პრობლემა თუ არა გარე ფაქტორები ისტორიულად საქართველოს ყოველთვის ქონდა ამ თულ რეგიონში მოიცა რა აფხაზეთი და სამაჩაბლოს გარდა რა ტაო-კლარჯეთი არაა მიტაცებული რა საინგილო არაა მიტაცებული რა ლორე არაა მიტაცებული რა დავითგარეც არ გვართმევე რატო გონია რომ ჩვენ თაობაში და ჩვენი სიცოცხლის მანძილზე იწება და მთავრდება საქართველო აი ესე ტანჯვაში იყო ყოველთვის როცა იყო სუსტი როცა იყო ძლიერი მაშინ ყველა ცდილობდა საქართველოსთან რაიმე იყავი ძლიერი და ექნება ყველაფერი უკეთესად აი ეს არის ну ახ რა ვიცი რას მეკითხებით ჩემო კარგო გამოსავას რა შევხედა მაგას ბევრჯერ მისაუბრია და გამოიწერეთ ჩემი YouTube-ის არხი, ვისაც გაინტერესებს და არის ყველანაირი პასუხი გაცემული ამ საკითხთან დაკავშირებით, გამოსავალს რაშიც ვხედავ. და ამისით ვინმეს თუ რაიმე კითხვა გაგაჩნიათ და მეცდები გაგცეთ პასუხი. Ну, чему карго საქართველოში ტელევიზიებს რო დაუკვირდე ჯერ კიდე 90-იანები არის ფორმულაზე და ემაცე იქეთ რო გადართაო, როგორც მიშას რუსთავი ორი იყო, ისე არის აყვავებული და ასე შემდეგ. რაღაც აკვირია, მეზღაპრეობაში ჩვენები და უკრაინელები ერთმანეთს რო ეჯიბრებიან, ესა ყველაზე მაგარი რაღაცა რა. გაიქცა პუტინი ფეთრინავი კი რადარებიდან გაქრა. ერთმა გაგიმარჯვეს ლევან. Ну, რა შეიძლება რუსეთთან დიალოგს, რუსეთთან საერთოდ ჩვენი პრობლემა რა არის, იცი? იტყვიან, ვინ უნდა აწარმოოს დიალოგი ღირსეულად? ხალხს, რომელსაც არ შეუძლია საკუთარ მოსახლეობასთან აწარმოოს დიალოგი, მას როგორ შეუძლია მას როგორ ის როგორ შეძლებს აი ესეთ პირსისხლიან დამპყრობელთან და ამხელა უზარმაზარ იმპერიასთან დიალოგს ხო თუ მეტეს ამხელა გამოცდილებით უფლებას არ აძლევენ ეს ერთი და მეორე და მეორე შიშიც აქვთ იმის რომ რუსეთთან დიალოგის ღია დიალოგის შემთხვევაში საქართველოში მოეწყობა გადატრიალება და რუსული მთავრობა იქნება საქართველოში. აი ამიტომ არიწყები. და სიმართლე გითხრა, არც აქვს უნარი მაგის. ხალხი, რომელიც შახტიორებს ვერ დალაპარაკებია და ხალხი, რომელიც სალომე ზურაბიშვილის ამომრჩეველი არის, ახლა ეს რა უნდა ელაპარაკო. ჩემო კარგო,
Prigojini, că iar gavarda, da, chiar gaic, sa ai gegmis națiile, oda tau și tau, ca dau idaic. Adau idaic, da. Hai că tot așa, e se bine, cum nu e, Belarusia mai tot așa, n-ai ricor, n-ai arista. Tau și sakmian obas, i cați mona haus, auțile blat. Auțile blat mona haus, tau și sakmian obas, da. Italian cargat ikneba, rusul bazebze ikneba, mungidari, muahten, si ca ceve ca Wagneri, șecreba, sveltana mebzolebis, gada srola asta, odsagahteba, Belarusii, dan șecri sa uțile bloba, Ucrainis teritoria, ze șecri rebuie, nu problem. Rezor, ace, heba, imas dialog, se ikneba tu ar azri, mevit, e tragacas, a dialog iz gareșe, razrșit, suim, ofebit, hohedau. Ele am chinis manzilze. Rogor vihavit, chaketili sazurebit, gamza prebuli poni, tapiris pirebis. Mazda arapeli ședeg, iar anairi progresi, ocupirebul teritoriul ăsta, da, se șemdeg. Dialogii șem tuhoași, ide cacni, era mașta abis dialog să zarbui. Ai idiotism, imi asta am dat ca și rebitro, turme rusetan și dobiani dialogit. Ar შეიძლება ტერიტორიების დაბრუნება. Მე გაგახსენებთ ადრეს მისაუბრია სამ ფაქტს. Პირველი, ერთი ჩინეთთან დიალოგი, რომელთან 60-იან წლებში კუნძული დამანსკი იყო სადაო, დიდი ხანია უკვე ჩინეთის არის. ნორვეგიასთან სადაო შელფი, საზღვაო შელფი, რომელიც სადაო იყო რუსეთთან დიალოგის შედეგად ნორვეგიის არის და ყველაზე საინტერესო Azerbaijani, Sazguari, Dagestan, Tandakav și Rebit. Irtilas, Exosma Uđahma, Rusetis Mukalake, Dagestanele Magai Uđes, Azerbaijanis, Uriata Sekt Artanirtat, Azerbaijanis, teritoriul Sazulev și Sero. Sor dialog, Scovel Tuisak, Azergaci, am dialog, Suinac Armunsta, Ranaira. Acehă, tuton dialogii s-a chitheps. Mă vorim să pliom istros, japonii s-a bombuit strosatski, japonia s-a americii șerte uscate, tuton dialogii ar ca uțuetia birtuli da bombuit perioci. Ar se bob să omistrosat ragața humanitarului arhevi. E s-ar da srul deba. Ეს ბიჭი ვინაა და მოიძებნეთ ერმილიან ემსაძე ქალბატონო თია ინტერნეტში და გაგიცემათ პასუხი. ვინა ახლა დოსიეს ვერ წაიკითხავთ, უკაცრავად არ გეწყინოთ. მაგ პასუხი, იმიტომ რომ რაც მინახია, ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, ამ საკითხთან დაკავშირებით საუბრობ. კარგი, მე მგონი, რა ვიცი, გაგეცით, ხო? გაგეცით პასუხი ჩემი აზრით, ჩვენთან საქართველოში ახლა თავარი პრობლემა არის ის, რომ გამოუშვეს გვარამია და გვარამია როგორ ჯოჯოხეთს დაატრიალებს თბილისის ქუჩებში და იქნება თუ არა რევოლუციები. აი ეს არის ჩვენი მთავარი პრობლემა. ჩვენი პოლიტიკა საერთოდ არის მეცნიერება. ამიტომ მე საქართველოში არსებულ ვერც ერთ პოლიტიკოსს ვერ ვატყობ მეცნიერის დონის განათლებას. Ისინი არიან ჩვეულებრივი უბნის ჭორიკანის ოდნავ შეიძლება ცოტა მეტი ცოტა ნაკლები ხალხი. ამიტომ რა დონის პოლიტიკაც იქნება საქართველოში. ეს დასრულდება საქართველოში ეს სულელეები, ხო? და სერიოზული ხალხი მოკიდებენ ქვეყნის პოლიტიკას ხელს, მაშინ შეიძლება იქნას უკეთესად ქვეყნის მდგომარეობა. Lașa, ძალიან რთულ კითხვას მისვა, ომი როდის დასრულდება? Მე არ ვფიქრობ, რომ ომი დასრულდება ძალიან მალე. Პირიქით, ეს არის ომი, რომელიც არის რამოდენიმე წელიწადზე გათვლილი. დიდი შეიძლება იფიქროს ადამიანმა, რომ ამ შემთხვევაში დასრულებას თუ იმას ვეძახით, ომის ცხელი ფაზა დასრულდეს. გაიყინოს კონფლიქტი და ოსაომარი ოპერაციები კიდე გაგრძელდება დასრულებიდან მინიმუმ 2-3 წელიწადი. ასე რომ ჯერ ცხელი ფაზის დასრულებაზეა საქმე და ცხელი ფაზა როდესაც დასრულდება, ცხელი ფაზიდან გამომდინარე 2-3 წელიწადი კიდე შეიძლება
post-saumar mdgomare obeps, velodot, eha, ce încargat cu axosro, abhazeci de samachablu și actiuri samhedromok, samhedromok, sanam geopolitica ar fi ițoală. Ucraina, Israel, eba, mi-ar uita Israel, eba, Ucraina, mi-toro, Ucraina, Didihania, Kahida, mi-sma politicul maelitam, Aramato Zelenski, mi-sma cinamur bedebmat, amași, Didipuli Aires, Uchokwernis, aratu Marto Uchokwernis, pitonat, etnicul Uchokwernis, bargaci, niat matam Kwernis, da? Asero. Ucrainii sacmi are alian sudat. Ucrainii teritoriul Irgueva, Gagrzeldeba, Gagrzeldeba, da, este teritoriul Irgueva, Ragat, Donim de Miva, Gaiu pe Ucraina, Romeze, ce tam de bine. Ucraina, America, Agrogorgit, Ramei, Mekice, Ucraina, Zilita, Tauba, Tauisma, Mogalate, Elitam, da, Sulelma, Ura, Patriote. Gauzi problema, ce înscrie gaz, Kahiduli absoluturi umravle soba, cartul politicului elitista, utvino da șteric, ide ura patrioti, beuriari da, meda sau lete da, amas pel da, imas. Arvici, meki ragit, ha Zelenski srabe diece, oa, sair to jamši. Uint aset, dit sakmeps, dit sakmeps, aketeps, aisit adamianeps, anklawin, an mikautis, uint aketebieps, anklawin, anklawin, imitoro, dumilituarce uzlia, tramuhtaro, gargati, donis, didi, soplio politicuri, culoarebi, tuari se setie namotlikine, da sa si si tua, tu arada mi ca tauista, nasero Zelenski, sa apelia rucius miliarde bia, ca Europa si si nahuli, da, gemrielat, ca Zelenski, schorebas. Nikit hos ubedurma da gacirbebul ma ucrainel, ma halhma, rad staus da ateh. Zelenski spedze nu nahulut. Arda tarasa dar debi. Acțiuni nebiari Europa si gamosului turme Zelenski, ramagari ca ție, da, ca ori politicuri elita, ihuteps gulși. Imitor o aketeps im gegmas, imas asrulebs, rats daavales. Ucrainis omi realurat araris ruset ucrainis omi. Ucrainis omi realurat aris proxy omi, egret codebuli, anu omi mesame kveqnis sašualebit. Rodesats ert mkhares sinamdvileshi sva mebrzolebit ganan, sva interesebit gas, ignorirebulia ucrainis interesebi srulat ukraineli khalkhis. Mak aris mtavari es uzarmazari Tanhebi, creditebi, romelis, gamoi, opa, șeieragebi, concerne, ma unda, aitvison, ik, mie martebam, urmuzdati, pehni dan, takirave bulebi, instructorebi, puli, șeieragebi, sa medicino, sașualebebi, aseve, omidan, rogorc, oveltvis, organuebi, spadaze, didi bazari, ari si ketan gadista, e zgzel de baese, da, e spada peri, gamoi, tu ai malo. Tuton ucrainis patriotebi ar martavden. Khvatashoris tavis droze igive dagvimarta chvens sakartvelos martavden moghalateebi, akhlats mevachtia ro esenits moghalateebi arian, mashtabebs gaachnia radonis, shevarnadzis damsakhurebit, radgheshi chavarda chveni aqovebuli kveqana da rogor rogor ikna, rogorc ekonomikurat ise territoriulat ise qelanairat dashlili, dangreuli, danatsilebuli da ganadgurebuli. Nu kho kargat guaxsos. Ce tauze cu gavi are tu scola pe ei? Asero, esaris, upro didi maștabit sa cartelo, tunca sa cartelo dan gans faubit, ucrainul nic ebze, ruset sa upro sua interese bit, tunda cisro, esaris, sin plianro, esaris, sminda rusul, minca, mala Rusia, nova Rusia. Da, se șemdeg, romeli țaris naciucari, da, șecoții ce bulioris, macioris, didi cartuelis, stalinis, dam sa hureba, da, ciuche bulioris, teritorie, Ucraina are helunuri sa hâncifo, da, mito, tu ce șenghin, da, spau geaușe, opna, israt, șem, teritoria, titleba, is ce am varedat, adim, țin de achedă, mauți, mai este procesim imdinare, zali antkeuneuli, zali antuli, magram, soplio,
politicas da განსაკუთრებით გეოპოლიტიკას არ გააჩნია გული და გრძნობები და ამიტომ შეიძლება ვთქვათ რომ ძალიან საინტერესო პროცესები მიმდინარეობს. Აი იტყვიან მე გეცოდება, არ გეცოდება, რატო უნდა მეცოდებოდეს მე ის ხალხი რომლებმაც ის გზა აირჩიეს, რომელი გზაც აირჩიეს. Აირჩიეს, ასე სამეხსაც მიაჩნიათ რომ ეს ნატო და ევროკავშირი იყო უკრაინის ეროვნული ინტერესები, ხო და იბრძოლონ ამ ინტერესებისთვის. საქართველო მისი არსებობის მანძილზე რაც შეიქმნა დიაოხიდან და კოლხიდან ყოველთვის თავისი ინტერესებისთვის იბრძოდა და არავინ არ დახმარებია ამ ბრძოლაში. შეეწირონ ამ ყველაფერს. აუღო. რა მათი არჩევანი, ჩემი არჩევანია, რამე არ გადამიწყვეტია ეგ ყველაფერი. ვის მხარეზე ვარ? Არც ერთის მხარეზე არა ვარ სიმართლებით. Ra ფეხებზე მკიდია უკრაინას და ფეხებზე მკიდია რუსეთს. არ მაინტერესებს. Ato უნდა ვიყო რომელიმე მხარეს, მით უმეტეს ერთი ოკუპანტი არის ჩემი ქვეყნის და მეორე ისა, რა ქვია, კიდე ჯერ არ შექმნილი და ჯერ არ ჩამოყალიბებული რეებს კადრულობენ და რეებს იმუქრებიან ასე შემდეგ რა. არ ვიცი სიმართლე გითხრა თურქეთისთვის როდის მოიცლის რუსეთი ჩემო ძმაო? გეოპოლიტიკა ვრცელი საუკუნეების და წლეულების და ასწლეულების დაგეგმა არის. ფაქტია რომ მე-18 საუკუნეში მოიცალა რუსეთის იმპერიამ თურქეთისთვის და ზუსტად ამ მოცლის დამსახურება არის კავკასიის გაწმენდა თურქეთიდან ოსმალური დამპყრობლებისგან ყირიმის ასევე ბოსნია-ჰერცეგოვინა ბულგარეთის დამოუკიდებლობა, რუმინეთის დამოუკიდებლობა, მოლდავეთის დამოუკიდებლობა, სერბეთის დამოუკიდებლობა, ასევე სხვა იუგოსლავიის ქვეყნების დამოუკიდებლობა, ზუსტად ეს იყო რუსეთ-თურქეთის ომის დამსახურება. 1867-68 წლებში დაგვირგვინდა ეს ყველაფერი. ზუსტად აი ამ ყველაფრიდან. მის მერე თურქეთისთვის არ მოუცლია და ნახოთ აბა როდის მოიცლის. სირიაში რაღაც ფორმით მოიცალა იქ სხვა ინტერესები. ძნელია მაგის თქმა, მაგას ვერა ძალიან ძნელია მაგის განსაზღვრა. აუ მე ვიდა ახლა ეს ნაციონალი ქალი და დამიწყო ჯგვის სწავლება. თქვენ საერთოდ სხვა ისტორია გაქვთ ნასწავლი ქალბატონო მაკა და სხვანაირად აზროვნებთ და სხვანაირად ხედავთ ამ ყველაფერს. გადახედე ისტორიას და მაჩვენე ისტორიის მანძილზე 1918 წლამდე სად არსებობდა სახელმწიფო უკრაინა. არ არსებობდა ესეთი სახელმწიფო. არიყო იქ სახელმწიფო ესეთი. ავსტრიის პრემიერმა უთხრა ერთხელ პუტინს, რომ 1914 წელსო პირველი მსოფლიო ომის პერიოდში უკრაინაო ჩვენ გვეკუთვნოდა. მე რაო? ანუ ითვალისწინებდა დასავლეთ უკრაინას, გოლიჩინას ეგრეთ წოდებულს. საიდანაა შეკოწიწებული და რვა ოლქი დასავლეთ უკრაინის. პოლონეთს ჩამოართვა სტალინმა და გადაცა უკრაინას. კარპატის მხარე ჩამოართვა უნგრელებს და გადაცა უკრაინას. ჩერნავცების მხარე ოდესის ქვემოთ ჩამოართვა რუმინეთს და გადაცა უკრაინას. მანამდე ლენინის დამსახურებით დონბასი და ასე შემდეგ გადაეცა უკრაინას. მერე ხრუშჩოვმა გადაცა ყირიმი უკრაინას. აი აქედან არის უკრაინა შეკოწიწებული და იძახი ახლა. დავქნათ ახლა ჩვენს მე-12 საუკუნეში ვიყავით ნიკოპსიიდან დარუბანდამდე გაჭენებული და გამოჭენებული, მაგრამ დღეს ხო არა ვარ. მაგრამ ისიც ხო კარგად ვიცით, რომ ნიკოპსიიდან დაწყებული და რუბანდის ჩათვლით ყველა ქართული მიწა არ იყო. შედიოდა მთელი აზერბაიჯანი, სომხეთი, ჩრდილო კავკასია და ასე შემდეგ. არ ვიცი ვაჟა ამ დროს ბიძაშენდი რას ფიქრობს. ბიძინა ჩემი ალბათ, ხო? არ ვიცი, მაგას ზვიგენები ყავს დასაპურებელი და ისა, რა ქვია, ზებრა და თუთიყუშები, ბევრი ყავს პოლიტიკური თუთიყუშებიც ბევრი ყავს და არ ვიცი, ასფერს აჭმევს ალბათ და კარხათაა და პინგვინი, კიდე პინგვინი ყარებია და არის, აი
ჩვენ ერთ რაღაცას უკვირდებით, ისე იცით? Აი რაღაცნაირად შემოკარგებო, ხო? Აი ერთ რაღაცას მე მართლა აი კოცები ყველაზე მეტად მეძიზღებიან რა, აი მაგრამ ერთ რაღაცას ნამდვილად არ უკარგავ. ჩვენ არ ვაკვირდებით ერთ რამეს რეგიონში. უკრაინაში რამ ხელა ომი მიდის? Ager Siria shors tu gonia zalyan shemsalkha Turkhetia da ikvi aris Siria. Ager Somkhetis da Azerbaijanis omi ramkhela omi mokhda da ramdeni sisqli daigvara kho kargat khedavt. Es marto chven sazgrebs ro gadavkhedot da gadmokhedot, kho ekh danarchin mashtavebze ara maksaubar. Amito shans imis ros ragats formit am formit tu informit sagartvelos ragats iknas ჩართული, მაგის შანსი ძალიან დიდი იყო და დიდი არის და არ მინდა მე არავის არაფერი დაუკარგო. ეს ნეიტრალური და სტაბილიზებული პოლიტიკა საგარეო ყოველ შემთხვევაში. არ ვიცი, დადებითაც შემიძლია მხოლოდ შევაფასო. ნაც რატო არ გეძახი, მაგრამ რაფერაც ნაცები ლაპარაკობენ, ისე მე ლაპარაკები და აბა, მაშინ შენი აზრი მითხარი და არ დაგიძახი ნაც. აი, ჩემოკარგებო. ამიგრძელდა საუბარი და დაგემშვიდობები, ჩვიდობა მოგცეთ ღმერთმა. მადლობა ღმერთს, რომ დასრულდა ეს ყველაფერი. ძალიან მოხარული ვარ, იმიტომ რომ ერთი რისი გამოწვევა შეეძლო ეს ცალკე საკითხია, ხო? ეს რომ მართლა გადატრიალება და სამოქალაქო ომი რო ყოფილიყო რუსეთში, მართლა მარტო დევნილები წალეკავდა საქართველოს, ეხა რამდენიც არ უნდა იძახოთ, რომ ჩაკეტეთ საზღვარი, ჩაკეტეთ საზღვარიო, ეგერ აფხაზეთში და სამაჩაბლოში შემოვიდოდნენ და იქიდან გადმოვიდოდნენ და ქალი და ბავშვი მოადგებოდა, მამისონი იქნებოდა თუ როკის გვირაბი იქნებოდა თუ ფსოუდან შეუმავალი და ვერავინ ვერ დააკავებდა ამ ყველაფერს რა. მერე და მეორე იმდენი ქართველი ცხოვრობს და იმდენი ჩვენი თანამოქალაქე და ამდენი ნათესავი და ამდენი შინაური არის და მილიონამდე ქართველი ცხოვრობს კაცო რუსეთში. სხვა რო არ მეწოდებოდეს, მარტო ჩემები შემეწოდებიან, ხო? ანუ არსებობს კიდე ძალიან ბევრი ფაქტორი, თუნდაც ის ეკონომიკური საკითხები, რომელთაც ქართული ეკონომიკა ძალიან დაახლოებული არის და ბევრი გლეხი საზრდოობს და სუნთქავს იმით, ანუ გაზვალთყავებულ ქვეყანაში, რომ რაღაცა ექსპორტზე ღვინო გადის, რაღაცა გადის, რაღაცა ტურისტი ჩამოდის, ის და არანაირ სიკეთეს ეს ყველაფერი არ მოუტანდა საქართველოს რა. თავისთავად გამიხარდა, რომ სწორი გამოვდეკი. Ну, ამირან სალუქვაძეს მე როგორც ძალიან დიდ პატივს ვცემ, როგორც პროფესიონალს, მაგრამ ძალიან ხშირად ეგ ადამიანი ხელისუფლებისთვის საინტერესო პროგნოზებს აკეთებს და რა ვიცი, რაღაცებში, ბევრ რაღაცებში არ ვეთანხმები და რა ვიცი, რუსებს რო სამოქალაქო ომი აქვთ ნანახი და რუსეთში რო სამოქალაქო ომი ტრიალებდა, ღმერთმა დაიფაროს ნებისმიერი ქვეყანა იმ სამოქალაქო ომიდან, მათ შორის სხვათაშორის ქიმიური იარაღიც აქვს გამოყენებული ამ სამოქალაქო ომის დროს. იცი რა ნახვა უნდა, რაზე ლაპარაკობს ვერ გეტყვი. ვაჟა დამანებე თავი თუ მართლა გზავნის. შენ კითხე შალვა ნათელაშვილი რას ფიქრობს. შალვა ყველაზე ჭკვიანი პოლიტიკოსია სხვათა შორის. დაისვა სკაიში, ამ სკაიფული აქვს ჩადებული ჯიბეში, პასუხს არაფერზე არ აგებს, გულაობს და აგერ ქიახსენებს შენ კიდე და შვილი შემოყავს კიდე პოლიტიკაში და მთელი ამ პოლიტიკურ ბიზნესს დაუტოვებს მერე და იქნება კარგად. იკითხე შენ და მე. აუ შალიკოს. მისი არის დებილიაო სალომ, ბაბიჯო მაგარი დებილია სალომ. მოღალატეების თავმომავალი წევიდნენ მისი პატრონები. წაციკეს თუ რამე იყო საქართველოსში და ხელისგულზე იცხოვარა პარიზში და საფრანგეთი და ეს კოლუმბიის უნივერსიტეტი არ დაამთავრა, მერე ჩამოვიდა აქ ელჩი იყო გულაობდა, მერე საგარეო საქმეთა მინისტრი იყო გულაობდა და
ახლა პრეზიდენტი არის და თქვენ ხარჯზე სვამს, ჭამს, ქეიფობს, დროს ატარებს, მის შვილებს აგულავებს, მის ჯიშდაჯილავს, უჯიშოს შთამომავლობას იწყალებს, აგერ ნაცებს, იმგენს, ამგენს, რა ქვია, გვარამიებს, გაბუნიებს, რურუებს, ამა ათას ჩათლახს და იმას და შტერია, ხო? ისაა შტერი და ჩვენ ვართ ჭკვიანი, რომ ვითმენთ აი ესეთ იმას რა, პრეზიდენტს ეგრეთ წოდებულს. Კარგი, კარგად ბრძანდებოდეთ, მშვიდობა მოგცეთ ღმერთმა და მშვიდობას გისურვებთ ყველას. დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის.